დღეს სავარაუდოდ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი დამტკიცდება. თუმცა საკრებულოს ხდომა, სადაც საკითხზე უნდა ემსჯელათ, გახსნიდან 10 წუთში დაიხურა. მიზეზად საკრებულოს სამჯდომარემ განათლების, კულტურის, სპორტის, ტურიზმის, ძეგლთა დაცვისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომისიის მიერ მომავალი წლის სამოქმედო გეგმის დასკვნის მოუმზადებლობა დაასახელა. ოპოზიცია ირწმუნება, რომ ჯუმბერბერიძემ რეგლამენტი დაარღვია. ნაციონალურმა მოძრაობამ ხდომის გადადება მოითხოვა, თუმცა ხარვეზის გამოსასწორებლად საკრებულოს თავმჯდომარე მარემ 1 საათიანი შესვენება საკმარისად ჩათვალა. მიშა ბოლქვაძე აცხადებს, რომ უმრავლესობის გუნდის წევრები კომისიის ხდომებზე არ დადიოდნენ და პრობლემაც ამის გამო შეიქმნა. განათლების კომისიას შესაბამის დასკვნა არ წარმოუდგენია, რადგანაც დღეების განმავლობაში იგენი არ ესწრებიოდნენ სხვების კორუმი არ შედგა ქართული ოცნების დეპუტატებისგან და ჩაიშალა სხდომები. შესაბამისად ყველა კომისია ვალდებული არის შესაბამის დასკვნა წარმოადგენოს და ამის შემდეგ შედგეს საკრებულოს სხდომა. მაგრამ არ აინტერესებთ 2017 წლის ბიუჯეტში რა მნიშვნელოვანი საკითხები არის, მოსახლეობაზე არ ფიქრობენ და გამომდინარე აქედან ჩვენ მოვითხოვეთ საკრებულოს სხდომის გადადება, შესაბამის კომისია უნდა წარმოადგენოს დასკვნა და შემდეგ განაახლოს სხდომა. ისე ცუდად არის ბიუჯეტი შედგენილი, ძალიან ბევრი შეკითხვები მაქვს ამ კომისიის სხდომას, მე უნდა დავესწრო, ბევრი შეკითხვები მექნება, შემდეგ ამ დასკვნას რა თქმა უნდა დაბეჭდვა დაჭირდება, შესაბამისად 1 საათი ალბათ საკმარისი არ იქნება. კომისიის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებლის დაუდევრობის გამო მოხდა ეს საკითხი, რომ გადაიდო, მაგრამ 1 საათის განმავლობაში სულ ყოფილა ჩატარდებოდა გაგრძელდება საკრებულოს სხდომა, ასე რომ არავითარი ის ხარვეზე არ იქნება. დეპუტატების საკითხიც განიხილება გარკვეულწილად, ვინც არ დაესწრო.